გენი წელს ყავს იუბილარი 10 წლისალი. ესეთი საკმაოდ საინტერესო არის ჩვენთვისაც, ორგანიზატორებისთვისაც, იმიტომ რომ პრინციპში რომ გადავხედავთ ამ 10 წელს არა, იმდენად დატვირთული იყო და იმდენად განსხვავებული იყო თემატიკით, მონაწილეებით. სიტყვები კი არა და რაშვაში სიტყვები. იმის გამოსახატავად, რომ ხედავდი ამ ხელაგზას, როგორ მოდიოდით მუსიკასთან შესახვედრად, რომელთანაც ჩვენ ერთად ცხოვრობთ, უდიდესი მადლობა.